მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, მე ვარ გიორგი და თქვენ უყურებთ ჩემს არხს, სადაც მე გიზიარებს გამოცდილებას თევზაობასთან დაკავშირებით და კი ბატონო, დღეს ვიმყოფებით კიდევ ერთ საინტერესო ტბაზე. ეს არის კერძო ტბა, ზიარის ტბა, რომელიც არის, ასე რომ ვთქვათ, მის მდებარეობა კახეთში. Ну, აბსოლუტურად ყველაფერს ინფორმაციას დავწერ დეტალურად ვიდეოს გვქვით აღწერაში და დღეს ჩვენ ჩამოვედით ამ ტბაზე სათევზაოდ. Რადგანაც დაუვიჭიროთ დიდი ზომის კობრები, ну, საერთოდ კერძო ტბებზე ძირითადად კობრი ყავთ ხოლმე გაშვებული, აქაც კობრი, თეთრი ამური, ну, კარჩხანა ბინადრობს და შევეცდებით რომ დაუვიჭიროთ მე და ჩემი მეგობარი არჩილი. Შეხლა ავეწყობით, დილ 7 საათია, ну, სამწუხაროდ კომენტატის გამო უფრო ადრე ვერ ვახერხებ ხოლმე ჩამოსვლას. ამ პერიოდში უკვე უნდა ვთევზაობდეთ, რადგანაც დილას იწყებს თევზი აქტიურობას, თუმცა იმედები გვაქვს რომ დავიჭერთ თევზს. Ну, საერთოდ ჯამში რა გამოვა ამას აუცილებლად დღევანდელი ვიდეოდან გაიგებთ. დღეს მე ვითევზაობ ძირითადად ფლეცაკვებურაზე, ანუ ფსკერული თევზაობა გვექნება. Ну, შესაძლებელია შევადაროთ ძველი სტილი ახალ სტილს, ეს არის ფლეტი VS კოპტონის მონტაჟი. ნახოთ რომელი უფრო იმუშავებს, სატყუარებსაც აუცილებლად გაჩვენებთ, მონტაჟს გაჩვენებთ ყველაფერს დეტალურად და ნახოთ რა გამოვა დღეს თევზაობაზე. Ну, ყოღოებმა დამკბინეს. Სანამ დაუიწყებთ მოკლედ მონტაჟზე საუბარს, პლუს დასაკვებს რომ მოუძილავთ იმასაც გაჩვენებთ, აუცილებლად უნდა მოგიწოდოთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, მონიშნოთ ზარის ღილაკი და ვისაც დღევანდელი ვიდეო მოგეწონებათ, აუცილებლად დაალაიქოთ. ახლა კი ნელ-ნელა გადავიდეთ მოკლედ დასაკვების მოძილაზე, რადგანაც როდესაც ტბაზე მივდივართ, პირველ რიგში უნდა მოუძილოთ დასაკვები. მას ჭირდება რაღაც გარკვეული პერიოდი იმისთვის რომ თავის სურნელები და გემოები აიღოს და კარგი დასაკვები გამოგვივიდეს საერთო ჯამში. Ну, წავედით მოკლედ, ნენა, გადავედით და ნახეთ, ბურტყავს უკვე. დავიწყეთ მოკლედ, მეგობრებო, იმედი მაქვს დღევანდელი ვიდეო ძალიან მოგეწონებათ. Მოკლედ, მეგობრებო, დღეს როგორც მოგახსენეთ, ვითევზაობთ ფლეცაკვებურაზე, ანუ ფსკერულ მონტაჟზე და მისთვის დაგვჭირდება ჩვენ დასაკვები, რომ მაქსიმალურად მოვიტყუოთ ამ დასაკვებზე ჩვენი თევზი და შემდეგ სატყუარაზე დავიჭიროთ. Ну, სატყუარა გვექნება ძირითადად გამოყენებული სიმინდი, წითელი ჭია, ანუ ნაკელის ესრო ვეძახით და ასევე ბუზის მატლი, იგივე თეთრი ჭია. Ну, ჰიბრიდული ვერსია ძირითად შემთხვევაში. დასაკვებს რაც შეეხება, დღეს მე გამოვიყენებ, ну, ძალიან ცნობილი, ძალიან წარმატებული ბრენდის სენსასის დასაკვებს, რომელიც არის მეთოდ ფიდერისთვის პირდაპირ გათვლილი, ანუ ფლეცაკვებურისთვის, რომელსაც აქვს შესაბამისი ფრაქცია და არის მარწყვის არომატიც. Ну, ასეთი ვარიანტია ახლოს კადრში, ალბათ მოდით ეს გაჩვენებთ. Ну, ასეთი ვარიანტია. ნახოთ, როგორი შედეგი იქნება. მოიზიდავს თუ არა თევზს. Ну, საერთო ჯამში ძალიან გამოცდილი ბრენდი არის, თუმცა ჩვენ შემთხვევაში რა იქნება, ნახოთ. Ну, საერთოდ სენსასი არის ესეთი ბრენდი, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაში წარმატებული დასაკვებია, თუმცა ეს ყველაფერი, ანუ ყველა წყალსაცავზე არ მოქმედებს. შესაძლებელია ერთ წყალსაცავზე ძალიან კარგი იყოს, მეორეზე არა. ამიტომ მოდით დღეს ზიარის ტბაზე გავტესტოთ და ვნახოთ რა იქნება. Ну, მანამდე ორიოდე სიტყვა მინდა გითხრა ზოგადად ზიარის ტბის შესახებ, რადგანაც აქ თევზაობა თავისთავად არის, ასე რომ ვთქვათ, ხარფასიანი. 20 ლარი არის თევზაობა ამ ტბაზე, მისი ღირებულება და 5 ანკესი შეუძლია ითევზა. Ну, პრინციპში შემოვა და დანარჩენს უკვე აქ მოაგვარებს, რადგანაც ძალიან კარგი ადმინისტრაცია ყავს. Ну, ჩვენი კარგი მსახიობი, ჩვენი კარგი ადამიანი როლანდო კროპიდიძის არის ეს ტბა, ну, გეცოდინება ჩემი წინა ვიდეოებიდან და ძალიან მაგარი ადამიანია, მოკლედ ყოველთვის ნებისმიერ ადამიანს ისე მასპინძლობს, რომ აქ ჩამოსვლა ერთსიამოვნებაა, რადგანაც ნამდვილად კარგი ბუნება არის, მშვენიერი თევზი ყავს, ну, წინა წლებში ძალიან კარგად ვიჭერდით, ну, წელსაც ეთყობა, რომ საკმაოდ აქტიურობს და იმედი მაქვს, რომ დღესაც დაუჭერთ. Ну, დანარჩენ შემთხვევაში თევზის სახეობები მოგახსენეთ რა არის. Ну, ჩამოხვალთ, დაისვენებთ, არის შესაბამისი ადგილები, სადაც შეგიძლიათ თავისუფლად ცეცხლი დაანათოთ, შეწვათ, ნებისმიერი თევზი იქნება აქ დაჭერილი თუ მწვადი და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან კარგი ადგილია იმისთვის, რომ თუნდაც ოჯახთან ერთად ჩამოხვიდეთ და დაისვენოთ, მშვენიერი შაბათკვირა მოიწყოთ. Ну, ასევე მე გამოვიყენებ ასეთი მარტყვის არომატიზატორს, რომელიც არის ერესის ბრენდის. Ну, საქართველოსი ძალიან ბევრი ბრენდი არის უკვე შემოტანილი, სხვადასხვა დასაკვებები, სხვადასხვა არომატიზატორები და ასე შემდეგ. Ну, ეს არის პირველი ერესი, რომელსაც პირველად ვიყენებ, უფრო სწორედ წინა თევზაობაზე გამოვიყენე და ანუ მეორე თევზაობა არას ვიყენებ. Ну, ერთი მინუსი შევამჩნია, ხა არ მინდა მაინც გავაკრიტიკო, თუმცა ხმა გესმით ალბათ. შაქარი, ანუ რაც არის, ესე რომ ვთქვათ, რაც ატკბობს ჩვენს დასაკვებს, არის შედედებული, გაქვავდა და ანუ არ გამიყინი არაფერი, სტანდარტულ ტემპერატურაზე მედო, თუმცა, რა ვიცი, ეთქობა ან დაძვილდა, ან მეორე ვარიანტია, რომ
მაინც და მაინც ხარისხიანად ვერაკეთებენ. კარგი, აი ეს მეორე საკითხია, მოდით ახლა გადავიდეთ უკვე დანარჩენ ნიუანსებზე. Absolutely, არაფერს არ გამოვიყენებ სხვას ეს დასაკვებში, რადგანაც სენსასის და ნუ RS-ის პლუს მარტო არომატიზატორი გვექნება და ეს იქნება ჩვენი დასაკვები. რა თქმა უნდა, დავასხავთ წყალს და მოვზილავთ თანაბრად. Ნუ ჩვენ უნდა გქონდეს ისეთი კონსისტენცია, რომ ჩაორნის დროს არ დაიშალოს, ჩაყვეს ფსკერამდე და ფსკერზე დაიწყოს დაშლა ჩვენმა დასაკვებმა, რადგანაც თევზი მერე მიდის ჩვენს დასაკვებზე, იქვე გვექნება პატარა სადავე დაახლოებით 700 სანტიმეტრი. Და დასაკვებთან ერთად ჩვენი სატყვარა, რომელზეც იმედი მაქვს მივა თევზი. Კარგი, ახლა თანაბრად მოვზილოთ და მერე უკვე ვისაუბრებ აღჭურვილობაზე, ანუ რაც გამოვიყენებთ მონტარს. Მოკლედ, მეგობრებო, ახლა მე ავაწყობ ჩემს ანკეს. ეს არის, ესე რომ ვთქვათ, კობრის ანკესი, ანუ კარპ ფიშინგის ანკესი არის, ჯოხი, რომელიც არის, ნუ, ტესტით 180 გრამამდე, საკმაოდ ძლიერი ჯოხი არის. Ну, არ დავიწყებ ხა დეტალურად განხილვას, ბევრი ვარიანტია და, ну, ინდივიდუალურია ხა არჩევის დროს თავისუფლად შეგიძლიათ არჩიოთ თქვენთვის სასურველი ვარიანტი. 5000-იანი კოჭა მაქვს, მე ეს გახლავთ ტრაბუკოს ბრენდის კოსმიო ასეთი მოდელი და წნული მიყენია მე 1.2 მმ ასეთი, ესე რომ ვთქვათ, ზომით და რაც შეეხება მონტაჟს, გამოყენებული გვექნება დღეს ძალიან მარტივი მონტაჟი, ფლეთ საკვებურა. Გავხსნათ ჩვენი ჩათა და ვნახოთ რომელი ფლეთ საკვებურა გამოვიყენოთ. ფლეთ. ნახოთ. ნახოთ. Ну, модით გამოვიყენოთ ჩვენ ახლა 20 გრამიანი საკვებურა, ფლეთ საკვებურა. Ну, სტანდარტულად ვაკეთებთ ყველაფერს, როგორც ვაწყობთ ხოლმე საკვებურაში. Გავუყრით ჩვენ ძირითად ზუას და გამოვიტანთ. Ну, აუცილებლად ეს რეზინი შეგვიძლია ისე მოვეთავსოთ და, ну, ასე გამოიყურება. Და თავი აქ არის ერთი ძირითადი რამ, როდესაც კობზე თევზაობთ, ну, დღეს ცოტა განსხვავებულ მონტაჟს გამოვიყენებ. Ეს არის გაკეთებული ქარხლად მონტაჟი, რომელიც არის თმიანი მონტაჟი, ანუ კარპ ფიშინგში გამოიყენება ძირითადად. Ну, აი ესეთი რვიანა გვაქვს, სადაც რეზინი არის სპეციალური, შემდეგ ეს ძირითადი ძუა მოდის სადავის, ნემსკავი და ზემოთ გვექნება აწეული პოპ-აპის ვარიანტი, ანუ პოპ-აპი რას ნიშნავს ახლა. ჩვენ აქ გავაკეთებთ სიმინდს სატყუარად და როდესაც ჩავარდება ფსკერზე და, ანუ დაჭიმული იქნება, აი აქ იქნება ფლეთ საკვებურა და აი ესე ზემოთ იქნება აწეული ჩვენი სატყუარა თავის სიმინდთან ერთად. Ну, დაახლოებით 10 სანტიმეტრში იქნება ფსკერიდან და ალბათ თევზისთვის მეტად მიმზიდველი იქნება. Ну, ამას აუცილებლად დღეს ყველანი ერთად ნახავთ. გამოგვივა თუ არა ეს ყველაფერი. Ну, საერთოდ მე უკეთებ ხოლმე წინა მხარეს ასევე რეზინს, რომ გატყორცნების დროს რბილად, ასე ვთქვათ, დაეცეს, თუმცა ამ შემთხვევაში, რადგანაც კლიპსაში არ გვექნება ჩამაგრებული ჩვენი ძუა, საერთოდ არ აქვს ჩემი აზრით მნიშვნელობა და პირდაპირ გადავაბავ ძირითად წნულზე. Ну, წნულს ვიყენებ, როგორც ხედავთ, ну, საერთოდ კარპ ფიშინგში არ გამოიყენება ალბათ, რა ვიცი, მე არც მინახავს, რომ წნულს იყენებენ, ძირითადად ძუებს იყენებენ, რადგანაც ძუა მეტად წელვადი არის, უფრო რბილი არის და თევზის გაკაჩვებს მეტად, ესე რომ ვთქვათ, აკონტროლებ მაგ შემთხვევაში. თუმცა ჩვენ ძლიერი რიბაკები ვართ და, ну, ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა, უბრალოდ წნული მიყვარს მე რატომღაც, წნულზე თევზაობა და წნულს გამოვიყენებ დღესაც. Рака изо мис карчхана. Ну, не пауз. И сети зона пауз. Уф. Ай, ху гитхали попроне мек. Ак. Сатқуара? Сими. Антомазе попроне.
შეუვალია. ჩვენი ჩვენი ну, ესეთი ზომები ყავს სულ. ну, დარჩხანა ის. იცის ხომ ბოლოში? ესე უნდა მოვწე. გამოწი, იმედი არ გაიქცე. იმედი. ნახან ჩავაპარო თარიღს, რომ მოშტევდეს. ი ესე ორი სამ არის. ვაკაი ზომა. არის. არის 120. არის, არის. არის. არის, არის. სხვათა შორის ახლოში იყო გიო. შორს არის ყავს. მეგობრებო, მოკლედ გადავწყვიტეთ, სანამ თევზი არ აქტიურობს და პასიურობს, შეგვეწვა ესე რომ ვთქვათ სარდელი, ნუ ცეცხს ვანთებთ რა თქმა უნდა, აკეთ გაჩვენეთ ხა ყველაფერს. აი აქ დავანთებთ ცეცხს, ბატონი არჩილი, რომელიც ცეცხლოლოგია. და შევწავთ გემრიელად სარდელს აი ესეთ მეტალის ბადეზე. ბადეში გახვეულს. მეგობრებო, მოკლედ ახლა ცოტას მივირთმევთ, როგორც ნახეთ, გემრიელად მომზადდა და სარდელი, ყველი, კიტრი პომიდორი, წვენი და კეთილი გული. პური, კეთილი გული, როგორც არის, უნდა გაჩვენოთ ახლა რა. ესე გამოიყურება ჩვენი პატარას უფრო. აი ესე გემრიელად ის არ ჭამა. და აჭიკა. ეგ არ ჭამოთ. წარია ძალიან. არ ვარგა. აცუებს. მარილს იქნება. აი. გამილია. ნუ ყველა ესე. გამილია ჩარდელი. აუ მართლა მაგრად არის შემწვარი. აი ესე. ყველი. ნუ თევზაობა ძალიან წარმატებული არ არის. სასწაულად წარმატებული არ არის. გავიჭირეთ, უბრალოდ დაჭკემ დაიჭირა 3 ცალი კარჩხანა. და მე დაუჭირე 3 ცალი ძალიან პატარა ქორჭილა. დიდი კობრის მოლოდინში ვართ, ნახოთ თუ გააქტიურდება. იმედი გვაქვს ყოველ შემთხვევაში. ნახოთ რა იქნება. კარჩხანის. მიდი ახლოს ბიჭო იმასთან რა ქვია. ივატა. მეგობრებო, მოკლედ ვასრულებთ
კერად დავასრულეთ თევზაობა. საერთო ჯამში მინდა შეჯამება გაუკეთო დღევანდელ თევზაობას და დღევანდელ გამოსვლას ბუნებაში. ვიმყოფებოდი ზიარის ტბაზე კახეთში. კიდევ ერთხელ ვახსენებ, რომ ვიდეოს ქვევით აღწერაში იქნება ყველა ის ინფორმაცია, მისამართი და აბსოლუტურად ყველაფერი, რაც შეიძლება დაგჭირდეთ ამ ტბის ადმინისტრაციასთან დასაკავშირებლად. დღევანდელი ჩვენი შედეგი გახლავთ 3 საკმაოდ დიდ ზომის კარჩხანა, 9.5 კილოიანი, 400 გრამიანი, ნუ რამდენიმე ცალი პატარა ქორჭილა დაუჭირე, ნუ ქორჭილაც არის ამ ტბაში, ნუ დიდები სამწუხაროდ და არ გამოერია. საერთო ჯამში კარგი დღე გამოგვივიდა, დავისვენეთ, გაჩვენეთ ეს ადგილი და ეს ტერიტორია. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ პერიოდში ქვირითობს ამ ტბაზე კობრი და ამის გამო სავარაუდოდ პასიურობდა დღეს, თუმცა მომავალში აუცილებლად ჩამოვალთ კიდევ. წელს გვექნება მინიმუმ ერთი ჩამოსვლა ამ ტბაზე და შევეცდებით, რომ კარგი ზომის კობრები დავიჭიროთ, ნუ თავისთავად ამურებსაც დაუმიზნებთ. მოკლედ, მინდა ნელ-ნელა დაგემშვიდობოთ, სანამ დაგემშვიდობებით აუცილებლად უნდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ არხი, მონიშნოთ არიდღაკი, რომ ასეთი საინტერესო ვიდეოები არ გამოტოვოთ შემდეგში და თუ დღევანდელი ვიდეო მოგეწონათ, დაალაიქეთ. ახლა კი დაგემშვიდობებით და როგორც ყოველთვის წარმატებულ თევზაობას გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.